Tetrizgharos municipality Sophel Abeliani ერთად ერთი სკოლა კი დანგრევის პირასაა, როგორც ადგილობრივები ამბობენ, შენობა სარეაბილიტაციო სამუშაოები არასდროს ჩატარებია. ნაგებობა იმდენად ავარიულია, რომ კედლებიდან ბათქაშიც ვივა წვიმის დროს კი ყველა ნივთი სველდება. სკოლაში არ არის ელექტროენერგია, სასმელი, წყალი და საკანალიზაციო სისტემა 50-მდე მოსწავლე წყალს საერთო ჭურჭლიდან სვამს. ერთად ერთი დახმარება, რომელსაც სკოლა ადგილობრივი მუნიციპალიტეტიდან იღებს, შეშაა. აბალიანელებს არ აქვთ გაზმომარაგება, 150 ოჯახი კი ელექტროენერგიის საერთო მრიცხველიც სარგებლობს. სოფელში გაუმართავია წყლის სისტემა, საავტომობილო გზა იმდენად ავარიულია, რომ ადგილობრივებს რაიონულ ცენტრამდე მისასვლელად 8 კილომეტრის გავლა ხშირად ფეხით უწევთ. სკრისდევნილთა ჩასახლებაში მოსახლეობის პრობლემების გასაშუქებლად მისულ მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს მუშაობის საშუალება მამასახლისებმა არ მისცეს. მათი აგრესია მას შემდეგ გაიზარდა, რაც ერთ-ერთმა დევნილმა კამერის წინ ხელისუფლების მხრიდან დახმარების არასწორ განაწილებაზე დაიწყო საუბარი. აქტიურობით გამოირჩეოდა დავით ზუბიაშვილი, რომელიც ადგილობრივების თქმით ჩასახლების მამასახლისი და ნაციონალური მოძრაობის წევრია. მერ არაფერი მივიღე. ეთყობა ჩა არ გეწერა. მივიტანე და არ გა არ ისაქნეს, მივიტანე ქავალდები ქალმა ისაქნა, მაგრამ მე ისა ჩემს მეტი ყველა მიიღო. შიგნიდან რემონტებს ქვიდებს, ისის გაფუჭებულია კედელი, ხელახლა აპირებენ გაკეთებას მის კედლისას. წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს ყველა.